საკვერცხე თავის რეალურ ფუნქციონირებას რეპროდუქციული ხედვით იწყებს უკვე მას შემდეგ, რაც ჩამოყალიბდება პირველი მენსტრუალური ციკლი, როდესაც უკვე მასში ხდება კვერცხუჯრედის მომწიფება, ოვულაციის გზით ხდება მისი გამოთავისუფლება და უკვე ქალბატონ შეუძლია ზათარის განაყოფიერებისთვის. სწორედ ამ პერიოდიდანვე არის საყურადღებო, რომ მისი ჰორმონალური დისბალანსი, როდესაც არ ხდება სათანადო რაოდენობით, სათანადო დროს განსაზღვრული ჰორმონების გამოყოფა, რის შედეგადაც უკვე ირღვევა მენსტრუალური ციკლი. მენსტრუალური ციკლის დარღვევასთან ერთად სახეზეა ხოლმე, როგორც ხეთიმ აღნიშნა, ეს ჰორმონები, რომელსაც საკვერცხე გამომუშავებს, ცნობიერი არის კანი, თმიანი საფარველი, ურთიერთობთა სისტემა და ყველა ამ რგოლზე ახდენს მათი გამოყოფის დეფიციტი, ან სიჭარბეს, თავისებურ გავლენას, და რაც თავისებურად გამოიხატება, თქვა აკნეს სახით, ან რაც გამონაყარი არის ხოლმე ჭარბთმიანობა და ასე შემდეგ. ძირითადად თქვა ამ პერიოდში, როდესაც სრულფასოვნად არ არის ჩამოყალიბებული სისტემა, ვითარდება ხოლმე კისტები, ანუ ვერ ხდება ოვულაცია, არ ხდება დომინანტური ფოლიკულის გასხდომა, რის გამოც ხდება კისტის სახით ჩამოყალიბება ფოლიკულის, რასაც ფუნქციური კისტები ეწოდება, რომელიც ანუ ეს უკვე გარდატეხის ასაკზეა ლაპარაკი. ამ ასაკში შეიძლება გოგონას ჰქონდეს ეგრეთ წოდებული ფუნქციური კისტა. დაახლოებით 2 წელი პირველი მენარხიდან ითვლება მაინც ნორმად, რომ ის საკვერცხის ფუნქციონირება სრულფასოვნად არ არის ჯერ ჩამოყალიბებული და ამ ტიპის ცვლილებები შესაძლებელია ნორმად ჩაითვალოს. და არანაირი ქირურგიული ჩარევაზე ამ შემთხვევაში არ არის საუბარი, უნდა დაუკვირდეთ ხშირად ამ ტიპის წარმონაქმნები თავად გაიწოვებიან, ან მცირედი მედიკამენტოზური მხარდაჭერის მეშვეობით უკვალოდ ხდებია. როდესაც ფუნქციური კისტები, როგორც არის ფოლიკულური კისტა და ყვითელი სხეულის კისტა, საიმედო, რომელსაც არ სჭირდება ქირურგიული ჩარევა, და რომელ კისტა სჭირდება მაშინ, მოდით ვთქვათ ასეც. არის თქვენ ბრძანეთ, რომ აი გარდატეხის ასაკში გამოჩნდა კისტა, რომელიც ფუნქციონია, რომელიც შეიძლება თავისთავად გაიწოვოს მინიმალური მედიკამენტური ჩარევით და ჩვენ ვცდილობთ დავზოგოთ და არანაირად არ ვერევით ქირურგიულად. მაგრამ არის მდგომარეობები, როდესაც არსებობს კისტა და ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ქირურგიული ჩარევა. რა თქმა უნდა, ამ ტიპის კისტები არის, თქვათ, იგივე ენდომეტრიალური კისტა, იგივე დერმოიდული კისტა, რომელიც არანაირად არ ექვემდებარება მედიკამენტოზურ თერაპიას. ეს რომელ ასაკშია ხოლმე, ზურა? შესაძლებელია შეხვდეს ნებისმიერ ასაკში. როგორც ბავშვობიდან, ასევე მოზარდ მენოპაუზალურ პერიოდშიც. თუმცა ჩარევა, თუ რა ტიპის ჩარევას მოვახდენთ და როდის და როგორ, ეს უკვე დამოკიდებულია პაციენტის ასაკზე, მის რეპროდუქციულ გეგმებზე, თვითონ დაავადების კისტის კლინიკურ მანიფესტაციაზე, თუ რა კლინიკით არის თქვა ჩივილები რაიმე და მის ზომაზე, მოცულობით წარმონაქმნის ზომაზე. უბრალოდ საყურადღებო აქვე ჩავთავ, რომ საკვერცხის სიმსივნე ონკოლოგიური თვალსაზრისით არის ერთ-ერთი ვერაგი სიმსივნე, რომელიც კლინიკური მანიფესტაცია და აღმოჩენა სამწუხაროდ დღევანდელ მედიცინას შეუძლია მხოლოდ გვიან სტადიაში, ესაა ჩვენ ვლაპარაკობთ საკვერცხის კიბოზე, რომელიც ძალიან სახიფათოა ვერაგი. რომ გვიან ხდება, ეს გამოც ეს არის საკმაოდ ვერაგი. რაც შეიძლება ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი ყურადღება გვჭირდება, რომ არ მოხდეს გაპარგვა ონკოლოგიური საფრთხებისა და ამ დროს უნდა მივაქციოთ მაქსიმალური ყურადღება მემკვიდრეობით ფაქტორებს, ისე ვთქვათ, ხვარი არის მის უახლოეს სანათესაოში ონკოლოგიური დაინტერესება, ძუძუს ქვირგან საშუალოსნოს ან ამ ტიპ საშუალოსნოს ყელი სიმსივნეები, რომ უფრო მეტი ყურადღებით მოვეკიდოთ სიმსივნებს. ანუ რეალურად გამოვყოთ რისკი.